Operis administrațiam ciudmeti gapițului tanam șromeli samsahuri de îngata visuplami și sahab gapițule mama și îndec și itrosrat dres gapițul șeț cu dagada cute samsahuri și misule bici și nu bași arșe ușos. Operis adabaret este teatris odzuda cu titanam șromeli ormuz de țame titris în gaipița manam de odzuda ertitri administrație stan, helpa se bis gazrdis mothovnit mula para gebepsat armoibnet. Probcam și rișartul obit operis teatris și șromis inspecție și vida gada cuda helpa se bis ormuz procentianin zrda amidom gapițule mechatuales rom gapițul și sapuzoli amuițul და სამუშაო ადგილზე გამოცხადდნენ, თუმცა სამსახურში არ დაუშვეს. Პროფკავშირის განცხადებით ადმინისტრაციამ კანონი დაარღვია, რის გამოც დავას უკვე სასამართლოში გააგრძელებენ. განმარტებებისთვის ჩვენ ოპერას დავუკავშირდით, სადაც კვლავ პროფკავშირებთან გადაგვამის ამართეს ადმინისტრაციის მიერ მიწერილ წერილში 17 თანამშრომლის გათავისუფლებას ადასტურებენ მიზეზი ახალი კადრების აყვანაა. Operis administrațiam, ai vercert etapze, vercert, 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 tamșdari ho da adecvaturi dialogi gaemarta tavis tanavshomlebtan romlebitsdanats natsili 25 წელია იქ მუშაობს ულუკიანის მიერ აი ეს ფაშისტური რეჟიმის დანერგვის შედეგი რომელიც კულტურის სამინისტროში უკვე დიდი ხანია გავეფებულია და მუზეუმიდან გაუშვეს 100-მდე ადამიანი იგივე რაოდენობით გაუშვეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოდან ხა აქედან ანუ ყველა ვინც ხმას იღებს აქ არა აქ მნიშვნელობა ვინ რა პოლიტიკური გემოვნების არის ვის რა გაუკეთებს არ გაუკეთებია უბრალოდ ყველა ადამიანებისაც რაიმე ასე თქვა შეიძლება კრიტიკული აზრი ქონდეს